მოვალეთარი ესტში რეგისტრირებული 113 საქმეა დარღვევებისთვის ხდებიან მოქალაქეები მოვალეთარი ესტში და როგორია სტატისტიკა. ასევე გადახდის უუნაროთა რაოდენობის ზრდის დინამიკა ქვეყნის მასშტაბით. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ სტატისტიკა მუდმივად ცვალებადია და ამასთან საქმეში ერთი და იგივე პირები ფიგურირებენ. ექსპერტთა და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კი ამ არგუმენტის მიუხედავად გადახდის უუნაროებისა და იპოთეკარების რიცხვის გაზრდაზე საუბრობენ. როგორ ხდებიან ადამიანები მოვალეთარი ესტში, ჩამორთმეული ქონება და სტატისტიკა ნახეთ კანდულაძის სიუჟეტში. მოძრაობის წესების დარღვევისთვის მგზავრობის საფასურის გადაუხდელობის, სიტი პარკისა თუ სხვა ადმინისტრაციული ჯარიმების დაფარვის დაყოვნებისთვის მოქალაქეები მოვალეთა რეესტრში ხვდებიან. ბაზაში ბანკების გადაწყვეტილების მიხედვით პირების სესხის პირობების დარღვევის გამოცაღი რიცხვებიან. ამ დროისთვის მოვალეთა რეესტრში არც თუ ისე ცოტა 113,000-მდე საქმეა რეგისტრირებული. აღსრულების ეროვნული ბიუროს ინფორმაციით ეს იურიდიული და ფიზიკური პირები ზოგჯერ რამდენიმე საქმეში ფიგურირებენ. ბაზა კი მუდმივად ცვალებადია. ამიტომ მათი განმარტებით გადახდის უუნაროთა რაოდენობა უფრო ნაკლებია. ჩარშანდათა შედარება ძალიან რთული იქნება, რადგანაც ეს მუდმივად ცვალებადია, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ჩარშანდათა შედარებით გაზრდილია ადმინისტრაციული ჯარიმების თაობაზე მომართვიანობა ადმინისტრაციული ორგანოებისგან. იძულებითი გამოსახლება სხვა ტიპის კატეგორიის საქმეებთან შედარებით არის ყველაზე მცირე რაოდენობა. დიმიტრი გუგუნავას განმარტებით ვალდებულების დარღვევიდან იძულებით აღსრულებამდე მთელი რიგი პროცედურებია კანონით გათვალისწინებული. მათ შორის სასამართლო პროცესი და ნოტარიუსის გადაწყვეტილება. სერვისების განვითარების სამსახურის უფროსის განცხადებით ხშირ შემთხვევაში ეროვნული ბიურო მხარეთა მორიგებას ცდილობს. ბოლოს ამითვის მონაცემების საიტზეც გამოაქვეყნეს, რომლის მიხედვითაც მხარეებს შორის მორიგების მაჩვენებელი 1394 შემთხვევაშია. იძულებითი გამოსახლება კი 71 შემთხვევაში იქნა თავიდან აცილებული. ასეთი მაჩვენებელიც კი ექსპერტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილისთვის საიმედო შედეგი არ არის. მათი განცხადებით 112,000-ზე მეტი საქმე, რომელიც მოვალეთა რეესტრში ფიქსირდება, ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის ზრდასრული მოსახლეობის 5% გადახდის უუნაროა. ნოდარ კაპანაძე ამბობს, რომ ადამიანს, რომელსაც 5-ლარიანი ჯარიმის გადახდის საშუალება არ ჰქონდა, ის ვერ შეძლებს ასობით ლარამდე გაზრდილი სანქციის გადახდას. შესაბამისად მას ქონებას ართმევენ. 112,000 ასეთი საქმე, ეს ჩემი აზრით არის ძალიან დამაფიქრებელი. შეიძლება ერთის რამდენიმე ქონდეს, კი შეიძლება რაღაც თანაკვეთა იყოს, მაგრამ ციფრი თვითონ 112,000 ნიშნავს, რომ ეს არის ქვეყნის დასრული მოსახლეობის დაახლოებით სადღაც 5%-მდე, ესე რა, ამ მიდამოებში. ეს ძალიან დიდი რიცხვია. და აქ არ შედის, როგორც თქვენ მითხარით, ეგრეთ წოდებული საბანკო დავალიანები, ბანკის ვალები, რომელიც კიდევ გაცილებით მეტია. რას ნიშნავს? ეს ჩემი აზრით აქ უბრალოდ მიდგომა არის ძალიან ისეთი. გილიოტინას მიდგომა არის, დაახლოებით ისეთი, რომ ქერტლის კურნალობა გილიოტინის გამოყენებით. ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების თავმჯდომარე ამბობს, რომ ძველი საქმეების რევიზიის დაწყება და გამონაკლისის სახით დავალიანების პატიობა ეკონომიკური ფუფუნება და ამის საშუალება მთავრობას არ აქვს. თუმცა ხელისუფლება უნდა დააფიქროს გადახდის უუნარო პირების რაოდენობის გაზრდამ. გიორგი კეპულაძის განმარტებით ბანკები ამ ეტაპზე სესხის რესტრუქტურიზაციას მაქსიმალურად მიმართავენ. საერთო სიტუაციის გამოსწორება კი მხოლოდ ეკონომიკის გაზრდასთან არის პირდაპირ კავშირში. მევალეთა რეესტრში დარწმუნებული ვარ არიან ის ადამიანები, რომლებმაც მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის 2008 წლის საქართველოს ომის შემდეგ დაუგროვდათ ეს დავალიანებები და ეს დავალიანებები იზრდება ვალის წვითი საკმაოდ მაღალია. იყო ეროვნული ბანკის ინიციატივა ბანკების მიმართ, რომ მცირე სესხებზე, სამომხმარებლო სესხებზე განსაკუთრებით გამკაცოთ ეს გაცემის პირობები, ადვილად არ გაიცეს, თუმცა გაჩნდა სხვა სეგმენტი ონლაინ სესხები, რომელიც საკრედიტო ინფორმაციასაც კი არ ითხოვს და საკრედიტო ისტორიასაც კი არ ეს, რომ ისე გასცემენ მცირე სესხებს. მაგრამ ანუ აი ეს ყველაფერი ქნის საერთო ძალიან ცუდ ამინს, რაც საბოლოო ჯამში ისევ ხელისუფლების თავსატეხი. აღსრულების ეროვნულ ბიუროში 2014 წლის სექტემბრის თვეში შემოსულ საახსრულებო საქმეთა რაოდენობამ 7227 ერთეული შეადგინა. შემოსული საქმეების ბიუროების მიხედვით გადანაწილება შემდეგი პროპორციითაა. რაც შეეხება მოვალეთა რეესტრიდან ამორიცხვას, ეს მხოლოდ ფულადი გადახდევინების სრულად აღსრულების, დაკისრებული ჯარიმების სხვა სახდელით შეცვლის ან ქონების დაყადაღების შემთხვევაში ხდება.